McDonald's საქართველოს და კომპანია ჰავი ლოგისტიკმა, რომელიც McDonald's-ის კორპორაციას უკვე 45 წელია ლოგისტიკურ სერვისს უწევს თბილისში, ლილოში მდებარე საწყობზე, მზის ელექტროპანელების სისტემა დაამონტაჟა. პროექტის ჯამური ინვესტიცია 300,000 ამერიკული დოლარია. შენობის სახურავზე 1000 ცალი მზის პანელი განთავსდა, რომელიც წლიურად საშუალოდ 538,853 კილოვატ-საათ ენერგიას გამოიმუშავებს. პროექტი კომპანია ინსტამ განახორციელა, როგორც McDonald's საქართველოს გენერალური დირექტორი თენგიზ კაპანაძე BM.GE-სთან აცხადებს, სამომავლოდ კომპანია ნარჩენების გადამუშავებასაც დაიწყებს და მზის პანელები McDonald's-ის რესტორნებშიც დამონტაჟდება. McDonald's როგორც საერთაშორისო ბრენდი და სისტემა საკმაოდ დიდ მნიშვნელობას ანიჭებს ამ ეკოლოგიურ ფაქტორებს. და რა თქმა უნდა, ჩვენ როგორც მათი წარმომადგენლები საქართველოში ვახორციელებთ ისეთ პროექტებს, რომელიც ამ კუთხით ჩვენ ქვეყანას, ისე ვთქვათ, ეკოლოგიურ სიტუაციას ბევრად უფრო გაუმჯობესებს და გამოადგება. მნიშვნელოვანია იმის ლაპარაკი, რომ ზუსტად ეს არის სისტემის მომენტი, რომ McDonald's არ არის ერთი და ორი რესტორანი, ეს არის სისტემა, რომელიც რამოდენიმე სხვადასხვა პროექტს ანხორციელებს და ანხორციელებს არამარტო ვთქვათ შიდა კორპორატიული თვალსაზრისით, არამედ თვითონ ქვეყნის თვალსაზრისითაც და გარემოებრივი კუთხით. ეს ერთ-ერთი პროექტია, რომელსაც ჩვენ ვახორციელებთ. ჩვენ რამოდენიმე პროექტი გვაქვს კიდე წინ, ის ქნება ნარჩენების მართვა და გადამუშავება, თუ თუნდაც ესეთი პანელების დაყენება ჩვენს რესტორნებზე. დღეს ის, რაც ჩვენ მოვახერხეთ და განვახორციელებთ, გახლავთ ის, რომ ჩვენი მომარაგების სისტემის მთელი საწყობის, ესე ვთქვათ, სახურავი გადავხურეთ მზის პანელებით, რომელიც ემსახურება ამ ეკოლოგიური სისტემის გაუმჯობესებას. თბილისში ორბელიანის მოედანზე ისტორიული ბაზრის ტერიტორიაზე რეგიონის მასშტაბით უნიკალური კონცეფციის ბაზარი ორბელიანზე სატესტო რეჟიმში გაიხსნა. პროექტი კომპანია მერკადო თბილისის მხარდაჭერით განახორციელა. პროექტის ჯამური ინვესტიცია დაახლოებით 19 მილიონ ლარს შეადგენს, საიდანაც თბილისის თანამონაწილეობა 9 მილიონი ლარია. პროექტის ფარგლებში დედაქალაქის ისტორიულ ნაწილში 1886 წლიდან მოქმედ კოლმეურნეობის ბაზრის შენობას რესტავრაცია ჩაუტარდა. ბაზარი ორბელიანზე სართულზე ჯამში 10,000 კვადრატულ მეტრზე თანამედროვე ტიპის აგრარულ ბაზარსა და კვების სივრცეს აერთიანებს. პროექტის ფარგლებში უახლოეს მომავალში კულინარიული სკოლა, ბაზარი, გასტროსკოლა ამოქმედდება. ტერიტორიაზე თანამედროვე ტექნოლოგიებით აღჭურვილი ლაბორატორიაც ფუნქციონირებს, რომელიც ყოველდღიურად სურსათის უმნებლობას შეამოწმებს. პროექტის ფარგლებში 1000 პირდაპირი და 3000-მდე არაპირდაპირი სამუშაო ადგილი შეიქმნა. ბაზარი ორბელიანზე სხვადასხვა ქვეყანაში მოქმედი და უკვე საერთაშორისო ბრენდებად ქცეული ისეთი პოპულარული ბაზრების კონცეფციას ეფუძნება, როგორებიცაა იტალი, მერკადო, ტაიმ აუტ მარკეტ, ჩელსი მარკეტ და სხვა. საქართველოს აეროპორტების გაერთიანება დავით აღმაშენებლის სახელობის აეროპორტში ქართულ კერძებზე ორიენტირებულ კვების ობიექტებს იწვევს. აეროპორტში ოპერირებით დაინტერესებული კომპანია უნდა წარმოადგენდეს ქართულ ბრენდს და გააჩნდეს ამ მიმართულებით მუშაობის გამოცდილება. აეროპორტების გაერთიანების ინფორმაციით, ამ ეტაპზე ქუთაისის აეროპორტში ორი კვების ობიექტი, ბასკინ რობინსი და კოფისტა ოპერირებს, ხოლო წლის ბოლომდე მგზავრებს დამატებით სამი ბრენდი, დანკინი, სმარტი და მეამა მოემსახურება. ახალი კვების ობიექტების ოპერატორს საშუალება ექნება მომხმარებელს მისი პროდუქტი ტერმინალის ორ ყველაზე დატვირთულ წერტილში შესთავაზოს. აეროპორტში განთავსების ღირებულებასთან დაკავშირებული დეტალები მოგვიანებით გახდება ცნობილი. ბიზნესმენი ვალერი გელაშვილი ხაშურში კავეას პარტნიორობით კინოთეატრს სავარაუდოდ ახალი წლისთვის გახსნის. ამ დროისთვის ადგილზე ორი დარბაზის მშენებლობა დასრულებულია და ახლა კინოთეატრის საჭირო ინვენტარით მოწყობა მიმდინარეობს. როგორც ვალერი გელაშვილმა BMG-ს უთხრა, 2 მილიონი დოლარის ღირებულების პროექტი მისი პირადი ფინანსური სახსრებით განხორციელდა. ბიზნესმენის თქმით, ხაშურში კინოთეატრის მართვას კავეა გაუძღვება. კბილეულისა და საკვები პროდუქტების მწარმოებელი კომპანია გორდული ხონში ახალ საწარმოს მომავალი წლის აგვისტოში გახსნის. ამის შესახებ BMG-ს გორდულის დამფუძნებელმა გია ღაჭავამ განუცხადა. პროექტის საინვესტიციო ღირებულება დაახლოებით 9.5 მილიონი ლარია. საწარმო 75-დან 80-მდე ადამიანს დაასაქმებს. გორდული 2015 წელს 130,000 ლარის ინვესტიციით დაფუძნდა, საიდანაც 60,000 ლარი შეგავათიანი აგროკრედიტის ფარგლებში მიღებული დაფინანსდა. კომპანია ამ დროისთვის ხონის რაიონ სოფელ გორდში მცირე საოჯახო საწარმოსა და მაღაზიას ფლობს, სადაც გორდულის წარმოებული 50-მდე დასახელების პროდუქტი იყიდება. წარმოება ამ ეტაპზე 12 ადამიანს ასაქმებს.
ნუშისა და კაკლის მწარმოებლები დღგ-სგან გათავისუფლებას ითხოვენ. Როგორც საქართველოს ნუშისა და კაკლის მწარმოებელთა ასოციაციის გამგეობის წევრი ლერი ტაბატაძე აცხადებს, ეს სექტორს ჩრდილოვანი ბაზრიდან გამოსვლაში დაეხმარება და იმპორტირებულ კაკლთან მიმართებით კონკურენციას გაზრდის. ამ დროისთვის საქართველოში კაკლის გადამამუშავებელი მხოლოდ 3 საწარმოა. ასოციაციის ინფორმაციით მომავალ წელს კიდევ 5-ის გახსნა იგეგმება. აღსანიშნავია, რომ ქვეყანაში ნუშის გადამამუშავებელი ქარხანა ჯერ არ არსებობს, თუმცა მომავალ წელს მთავრობის მხარდაჭერით 2-3 ნუშის გადამამუშავებელი ქარხანა გაიხსნება. წლევანდელ სეზონზე ქართველმა ფერმერებმა სულ 800 ტონა მშრალი ნაჭუჭიანი კაკალი მიიღეს. ტაბატაძის თქმით, ახალი ბაღების კაკლის ხარისხი ევროპული ბაზრის სტანდარტს ჯერ არ შეესაბამება. 1 კილოგრამი ახალი ბაღების ნაჭუჭიანი კაკალი 7-8 ლარად, ხოლო კაკლის გული 25-30 ლარად იყიდება.